Ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ამოამბე დღის თემა და ვსაუბრობთ დღის მთავარ თემაზე. პირველი არხი წინასაარჩევნო პრეზიდენტობის კანდიდატებს საეთერო დროს უთმობს. სამი სატელევიზიო ფორმატი და ცესკოში გამართული დღევანდელი კენჭისხრა. მოამბის მთავარ გამოშვებაში და დებატებში მონაწილე კანდიდატების რიგითობა უკვე განსაზღვრულია. Როგორ ხვდებიან საარჩევნო მარათონში ჩართული სუბიექტები მაუწყებლის შეთავაზებას და აქვთ თუ არა საკუთარი წინადადებები და შენიშვნები. იაგო ხვიჩია, პოლიტიკური გაერთიანება გირჩის თავმჯდომარე, კახა კუკავა პრეზიდენტობის კანდიდატი თავისუფალი საქართველოს ლიდერი და თინათინ ბერძენიშვილი პირველი არხის გენერალური დირექტორის მოადგილე იქნებიან. ჩვენი დღევანდელი სტუმრები დავიწყებთ იაგო ხვიჩიასთან საუბრით. ბატონო იაგო, მოგესალმებით. გამარჯობათ. ბატონო იაგო, დავიწყოთ იმ სამი სატელევიზიო ფორმატით, რომლებიც დღეს პირველი არხის ხელმძღვანელობამ შემოგთავაზათ ცესკოში. როგორი არის თქვენი შეფასება უშუალოდ ამ ფორმატებთან დაკავშირებით? ჩემი შეფასება ფორმატებთან დაკავშირებით ნორმალური და პოზიტიურია, იმიტომ რომ მე როგორც მივხვდი და განწყობას როგორც ვაკვირდებოდი ცესკოს წარმომადგენლად ტელევიზიის წარმომადგენლის, დავინახე რომ რაღაც ტიპის მზაობა არსებობდა ტელევიზიიდან იმ შემთხვევაში თუ დებატის მონაწილეები, ანუ პოლიტიკური სუბიექტები ერთმანეთში მოილაპარაკებდნენ, რაც ჩემი აზრით სრულიად ბუნებრივი და გასაგები წინადადება, იქიდან გამომდინარე რომ ახლა თუ ვინმეს არ უნდა შენთან დებატებზე დაჯდომა, პირველი საზოგადოებრივი მაუწყებელი და ვერც ერთი სხვა ტელევიზია მას ამას ვერ დაავალდებულებს. და უბრალოდ ერთადერთი ხა ერთია რა ითქვა და მეორე რა შესრულდება, მაგრამ მე რატომღაც დღეს დამრჩაშ დავეჭლება რომ ტელევიზია მზად იყო იმისთვის, რომ ამ დებატებს ქონოდა რაღაც შინაარსი, მაგალითად ადამიანებს ქონოდათ აზრის გამოხატვის და საუბრის საშუალება. ყოველ შემთხვევაში მე დამრჩაშ დავეჭლება, რომ ტელევიზია ყველაფერს გააკეთებდა ამისთვის და ახლა დანარჩენ პოლიტიკური სუბიექტები რას იზამდნენ, ამასთან დაკავშირებით არო ჩვენ გირჩი შეჩვეულები ვართ იმას, რომ ჩვენთან დებატებზე არ ჯდება სხვა პოლიტიკური გამონაკლისების გარდა, კახა კუკავაზე არის, ბატონ კახაზე არ არის საუბარი, სხვა პოლიტიკური მოთამაშეების დიდი ნაწილი უბრალოდ არ ჯდება. ახლა ამას ვერ უზრუნველყოფს საზოგადოებრივი მაუწყებელი. თავარი არის რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა აჩვენოს საზოგადოებას და აუხსნას ვინ ვისთან დაჯდომაზე თუ კამათზე თუ საუბარზე აცხადებს უარს. მე მგონია რომ ეს შედეგი იქნება მიღწეული ამ შეთავაზებით. თქვენ ახლა ზუსტად იმ დებატებზე საუბრობთ, სამი ფორმატი იყო შემოთავაზებული და ახლა მესამე ფორმატზე, ანუ ერთგვარი, როდესაც კანდიდატები ერთმანეთს იწვევენ და თუ დაარწმუნებენ, რომ თქვათ სატელევიზიო ეთერში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, ამ შემთხვევაში პირველი არხი მზად არის რომ დებატები დაუთმოს მათ. თქვენ როგორც ვიცით, მზად ხართ რომ მიიღოთ ეს შეთავაზება. რომელ კანდიდატებთან აპირებთ რომ დაიწყოთ კონსულტაციები მათ დასათანხმებლად? თქვით რომ გაგიჭირდებათ, რადგან ბევრი არ გთანხმდებათ, მაგრამ მაინც თუ გყავთ შერჩეული აი ასეთი კანდიდატები. იცით რა არის, ჩვენ ამ შემთხვევაში შერჩეული გვყავს ის, რომელიც ასე თუ ისე ლიდერებად მიიჩნევა. ჩვენ გვინდა საუბარი მაგალითად ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან, პირველ რიგში ის არის ხარდაჭერილი ხელისუფლებისგან და ჩვენ გვითხრეს თუ არა მხოლოდ გამოწვევის რეჟიმში, არამედ სხვა ფორმატში, სხვა კანდიდატებთან ერთადაც მოგვეცემა ქალბატონ სალომესთან საუბრის საშუალება. ჯერ ვეცდებით რომ ეს ფორმატი გამოვიყენოთ და თუ თუ სხვა საშუალება კიდე თუ დარჩა კითხვა. ასევე არსებობს სხვა ტელევიზიებიც, მართლა თუ კანდიდატებს ახლა მართლა ერთმანეთთან საუბარი უნდათ, სხვა ტელევიზიებიც არსებობს, მაგრამ ჩვენ ვეცდებით რომ გამოწვევის ფორმატით ეს არ გავაკეთოთ, იმიტომ რომ ისედაც გვიწევს როგორ ჩანს ქალბატონი სალომე გირჩის არ იყოს, არის ესე არ არის კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტი, ამიტომ ჩვენს კალათაში უწევს ასპარეზობა, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ ჩვენ საკმაოდ ისეთი პოზიტიურად ვუყურებთ ამ ნაწილსაც და ამიტომ გვინდა რომ უბრალოდ გამოწვევა არ დაგვჭირდეს. საერთოდ გვირჩევნია რომ გამოწვევა არ დაგვჭირდეს, მაგრამ უბრალოდ შეთანხმებით მივაღწიოთ ყველა სუბიექტთან დებატს, კამათს და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა იდეალური ფორმატი და აქედან გამომდინარე გვაინტერესებს უბრალოდ საუბარი გვაინტერესებს თავარ მოწინააღმდეგეებთან, როგორც თავარ პოლიტიკურ მოწინააღმდეგე მარტო კანდიდატების თვალსაზრისითაც კი არა, მაგალითად იმ კანდიდატებთან, რომელსაც სხვა რაღაცის ჯერა. ჩვენ გვჯერა რომ ქვეყანაში მაგალითად მარიხუანა უნდა იყოს ლეგალიზებული, ვიღაცები თვლიან რომ სხვანაირად უნდა იყოს და გვაინტერესებს რანაირად უნდა იყოს. ანუ იდეაში იმ ადამიანებთან, რომლებიც აქტიურობდნენ, რომლებიც ფაქტობრივად გირჩის პროექტების წინააღმდეგ იბრძვიან, ჩვენ გვექნება კონკრეტული კითხვები და კონკრეტული ამბები გვაქვს, მოკლედ გასარკვევი და ამიტომ გამოვიწვევდით, მაგალითად ზუსტად ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატთან გვინდა საუბარი, გამოწვევას არ დავარქვევდი ამას, რაღაცა დუელზე ხო არ ვიწვევთ მართლა. ჩვეულებრივად ადამიანები ცივილურად ვსაუბრობთ, უკაცრავად ყური მომძრვა და შეიძლება თქვენ ხმა არ მესმოდეს. კარგით, სანამ დიახ.
მე დავსვავ შემდგომ კითხვას, ბატონო იაგო, მაინც დღევანდელ შეხვედრაზეც იყო ეს თემა აქტუალური და მეც კითხავთ, როგორც ვიცით, წლევანდელ არჩევნებზე გრიგოლ ვაშაძის გარშემო გაერთიანებულმა მოძრაობამ რამდენიმე ეგრეთ წოდებული ტექნიკური კანდიდატიც დაარეგისტრირა, რომლებიც თავიდანვე ცნობილი არის, რომ უბრალოდ დამატებითი სარეკლამო და საეთერო დროის მისაღებად და ეგრეთ წოდებული ვიცით, რომ ფორმალური კანდიდატები არიან. პირადად თქვენთვის, როგორც ამ საარჩევნო მარათონში ჩართული სუბიექტისთვის, ფიქრობთ თუ არა, რომ გარკვეულწილად მიუხედავად იმისა, რომ კანონი უშვებს ამ ტექნიკური კანდიდატების დარეგისტრირების შესაძლებლობას, მაინც გარკვეულწილად არასამართლიანი გარემო იქმნება. არა, მე მგონი ჩვენთვის ძალიან გასართობია. მე მგონია რომ ეს ადამიანები, ანუ ეს კანდიდატები არიან ეგრეთ წოდებული ტროლი კანდიდატები, რომელიც ყველამ ვიცით, ანუ მათ შორის იმ პოლიტიკურმა სუბიექტებმა ვიცით, რომ ამ ხალხს არჩევნებში მოგება არ უნდა და რომც მოიგონ უკან დააბრუნებენ ამ ტიტულს, ესეც ვიცით, მაგრამ ამის მიუხედავად ჯიუტად მონაწილეობენ ამ მარათონში. მე პირიქით მაინტერესებს ამ ხალხთან საუბარი, მაინტერესებს აი რომ იზის დებატებზე ვიღაც კანდიდატი პრეზიდენტობის და აი იმ საეთერო დროს რო იყენებს, რასაც თქვენ წეგან მეუბნებოდით, მაინტერესებს უბრალოდ რა მორალური ახსნა აქვს ამისი და რა უნდა მელაპარაკოს, ანუ აი კონკრეტულად ის კანდიდატი, მე მოსული ვარ როგორც იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელსაც მართლა უნდა პრეზიდენტობა, რომლის ლიდერსაც უნდა პრეზიდენტობა წარმოადგენ, ვიცი კონკრეტულად ჩემი სამოქმედო გეგმები, რატო ვარ, რატო დავრეგისტრირდი, რისი გაკეთება მინდა და ამ ხალხთან საუბარი მაინტერესებს. რო ტროლავენ საქართველოს მოსახლეობას, ჩემს კითხვებზე, ჩვენი კანდიდატის კითხვებზე რა პასუხები ექნება და რისთვის არიან, რას წარმოადგენენ და რა ქვია იმ პროცესს, რასაც ისინი მონაწილეობენ. აი ეს კითხვები ამათთანაც მაინტერესებს, ამიტომ არაფერი არ დაშავდება, რომ ეს ხალხი იყოს ამ დებატებში, ესე რომ ვთქვათ, პირიქით, მათგან საინტერესო იქნება ჩემი აზრით, თუ სწორ კითხვებს დავუსვამთ მათგან პასუხების მოსმენა. გასაგებია, იმედი მაქვს, რომ ყველა ამ ფორმატს გამოიყენებთ, რომლებიც იყო დღეს ჩვენი მხრიდან შეთავაზებული. დიდი მადლობა, იაგო ხვიჩია. კი და ჩვენ გაგვიმართლა კიდევ ვიცი, რომ ბოლოები ვართ, ანუ ჩვენ ვასრულებთ ამ ციკლს საზოგადოებრივ მაუწყებელზე 25 ნომერი ამოგვივიდა დღეს და ამიტომ რაღაც თვალსაზრისით კმაყოფილებიც კი ვართ კენჭისყრის შედეგებით. საუბარია მოამბის მთავარ გამოშვებაში ჩართვაზე, დიახ. და არა დებატებზე. იაგო ხვიჩია, პოლიტიკური გაერთიანება გირჩის, დიახ, გირჩის თავმჯდომარე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს და კიდევ ერთი სტუმარი კახა კუკავა გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო კახა, თქვენთანაც პირველი იგივე შეკითხვა მექნება. როგორ შეაფასებდით შემოთავაზებულ სატელევიზიო ფორმატებს, რამდენად არის საკმარისი ეს ფორმატები იმისათვის, რომ ამორჩევლებს თქვენი პროგრამა ხედვა დეტალურად და სრულად გააცნოთ. ხაიმშვიდობის თამთა, რა თქმა უნდა, ჯობდა უკეთესი, ისევე როგორც არის ევროპულ ქვეყნებში, სადაც არსად არ არის დაყოფილი კანდიდატები პირველ, მეორე, მესამე ლიგად, ეს რა თქმა უნდა საზოგადოებრივი მაუწყებლის პასუხისმგებლობის სფერო არ არის. ეს მთლიანად ქვეყანაში მათ შორის კანონმდებლობით შექმნილი არის ისეთი ანომალიური ვითარება, როდესაც შესაძლებელი არის 18 კვალიფიციური სუბიექტი მონაწილეობდეს არჩევნებში და ხელისუფლებამ თავისი კანდიდატი შეიძლება ითქვას, რომ დამალა და სალომე ზურაბიშვილი მიიღებს მონაწილეობას დებატებში, რა ვიცი, აგერ გირჩთან და იქ არიან კიდე ლილუაშვილი და სხვა კანდიდატები და არ მიიღებს თავის თავარ ოპონენტებთან. ეს არსად არ ხდება. შეუძლებელი არის ეხლა რომ მაგალითად ტერეზა მეი მოიგონოს რაღაცა ისეთი მექანიზმი, რომ დაემალოს ჯერემი კორბინს. თუმცა მე მადლობას გიხდით იმისთვის, რომ აი ამ ის ერთგვარად გამოსწორების მიზნით გაკეთდა ასეთი შეთავაზება დღეს თქვენს მიერ, რომ შესაძლებელი არის კანდიდატებმა გამოიწვიონ ერთმანეთი და საზოგადოებრივმა მაუწყებელმა დაადასტურა, რომ თუ ორივე მათგანი იქნება თანახმა, თუ რამდენი მათგანიც იქნება, საზოგადოებრივი მაუწყებელი მას ეთერს დაუთმობს. ვინაიდან მე ჩემს ბლოგში, ასე ვთქვათ, მეყოლება ოპონენტებად ბაქრაძე, უსუფაშვილი და ნათელაშვილი, აი ვინც არ მეყოლება მათგან, მინდა აი ეგრეთ თქვენი ეთერის საშუალებით ვისარგებლო და ორი მათგანი გამოვიწვიო დებატებში, მე ვინც მიცნობს იცის, რომ ეხა ეს დებატები იქნება ძალიან კორექტული და პერსონალური შეურაცხყოფებისგან დაცლილი. ერთი არის სალომე ზურაბიშვილი, მე მინდა მასთან ერთად გავარკვიო, არა ტროლებით, როგორც მას სოციალურ ქსელში ნაციონალური მოძრაობა ებრძვის, არამედ აი პირისპირ გავარკვიოთ მართლაც, იმიტომ რომ მან უარყო, არა და არსებობს პირდაპირ მტკიცებულებებით, ებრძოდა თუ არა სალომე ზურაბიშვილი საქართველოს პირველ პრეზიდენტს და არ წმუნებდა თუ არა დასავლეთის ქვეყნებს, რომ არ ეცნოთ ეგრეთ წოდებულ დიქტატორ გამსახურდიას პირობებში საქართველოს დამოუკიდებლობა. მე მინდა რომ მასთან გავმართო ამ საკითხზე პოლემიკა. მეორე კანდიდატი, რომელიც ასევე არ იქნება იმ ბლოკში, რომელშიც მე მონაწილეობას მივიღებ, ეს არის გრიგოლ ვაშაძე და მე მასთანაც მინდა გავმართო დებატები, იმიტომ რომ არსებობს ძალიან სერიოზული
უკვე წინაპირობები და ინფორმაციები და მტკიცებულებები იმისა, რომ გრიგოლ ვაშაძე არის შეკრული ხელისუფლებასთან, რომ ხელისუფლება უახლოეს დღეებში გამოაქვეყნებს სოციოლოგიური კვლევის მონაცემებს და როგორც მოხდა გამზადებული არის სქემა, რომ მეორე ტურში დატოვონ სალომე ზურაბიშვილი და დავით ბაქრაძე, ხოლო გრიგოლ ვაშაძე უკვე არის ასე ვთქვათ მოგვარებული მასთან ეს თემა, რომ მიულოცავს არჩევნებში გამარჯვებულ აი ამ ორ კანდიდატს და მე მინდა მასთან ერთად გავამართო დებატები. ნაციონალურმა მოძრაობამ არაერთხელ შეასრულა სისტემური ოპოზიციის როლი, არაერთხელ შეასრულა ქართული ოცნების სპარინგ პარტნიორის როლი და აპირებს თუ არა ნაციონალური მოძრაობა კიდევ ერთხელ გაუправოს ქართულ ოცნებას გაყალბებული არჩევნების შედეგები. აი ამაზე მინდა პირისპირ გრიგოლ ვაშაძესთან საუბარი. გრიგოლ ვაშაძე და სალომე ზურაბიშვილი ეს ორი მე მაინტერესებს აი ამ ორ კანდიდატთან თუ ისინი იქნებიან თანახმად, თუ ისინი არ არიგებენ თავს დებატებს. ისინი თქვენ შეთავაზებას. თუ საჭირო არის წერილობითაც მიმართვა, მაგრამ მე მგონი თქვენს ეთერში მიმართვა აბსოლუტურად საკმარისი უნდა იყოს. გასაგებია, ბატონო კახა დასაწყისშიც ახსენე და მე მინდა ახლა უფრო დამიკონკრეტოთ, მაინც დღევანდელ შეხვედრაზეც წამოიჭრა ეს საკითხი, ზოგიერთმა კანდიდატმა გამოთქვა უკმაყოფილება და ამიტომ მე მინდა თქვენს კითხოთ კანდიდატების დაჯგუფებასთან დაკავშირებით. დღეს ჩატარდა კენჭისყრა და სრულიად გამჭვირვალედ წარიმართა ეს პროცესი. ანუ სხვა რა გზას და მეთოდს ხედავთ იმისთვის, რომ კანდიდატების დაჯგუფება მოხდეს თქვენთვის მისად? მე აღვნიშნე თამთა, რომ აქ თქვენს მიმართ კი არ არის ეს შენიშვნა, არის შენიშვნა ზოგადად გულისხმობ. თავრობასთან, დიახ, ეს არის, ნუ ახლა როგორ შეიძლება 18 კვალიფიციური სუბიექტი იყოს, აგერ აღინიშნო უკვე, რომ მათი უმრავლესობა არის ტროლი. არანაირ პირდაპირ ღიად გამოდიან და ამბობენ, რომ ხმა არ მოგცეთ, გადის უკვე მაგათი კლიპები და ამ სარეკლამო დროს იყენებენ არა საკუთარი კანდიდატის პროპაგანდისათვის, არამედ სხვა კანდიდატის გაშავებისათვის და ჭორაობისათვის და იგივეში გამოიყენებენ ან სადებატო დროს და ჩვენ ვერ მივაღწიეთ იმას, რასაც ლიტვა მიაღწია, ლატვია მიაღწია. ამ არჩევნებში რეალურად ყველამ ვიცით, რომ ვართ რეალურად 6-7 კანდიდატი, რომელზეც გადანაწილდება ხმები, რომელთა შორის უნდა გააკეთოს ამორჩეველმა არჩევანი და არჩევნები მონაწილეობენ ოლიმპიური პრინციპით, რომ ეხლა მთავარია მონაწილეობა და ის ხალხი აი ესე უნდა დაჯგუფებულიყო ალბათ, რომ 6-7 აი ის ადამიანები, რომლებიც რეალურად მონაწილეობდნენ არჩევნებში და ალბათ მე ვფიქრობ, რომ აი იმ ბლოკში, რომელსაც მე ვარ, პირველ ბლოკს უნდა დაემატოს ვაშაძე და ზურაბიშვილი და ეს იქნება სრული ნაკრები იმ კანდიდატებისა, რომელთა შორის მიმდინარეობს რეალური კონკურენცია და ეხლა დანარჩენებს, ვისაც უბრალოდ დილის გამხნევებელი ვარჯიშებით აქვს წარმოდგენილი ეს არჩევნები, ალბათ მათთვის შეგვიძლია დაგეთქვათ გირჩი არა, გირჩს არ მოიაზრებთ მათ შორის? შეიძლება გირჩიც იყოს, ნუ არ ვიცი, ახლა გირჩზე არ არის აქ აქცენტი მაქვს ვაშაძეზე და სალომე ზურაბიშვილზე. ეს ორი კანდიდატი მე ვფიქრობ, თავარი პოლიტიკური დებატებისგან არ უნდა იყვნენ დამალული, იმიტომ რომ ორივე მათგანს საზოგადოების წინაშე აქვს გასაცემი პასუხები კითხვაზე და სალომე ზურაბიშვილი დადის მარტო სამთავრობო არხებზე და ამ კითხვას არავინ არ უსვამს. გრიგოლ ვაშაძე დადის მარტო რუსთავიორზე და იქ არ უსვამს არავინ იმ შეკითხვებს, რას აკეთებდა ეს კაცი მთელი 90-იან წლების მანძილზე. ეს რომ ოკუპანტ ქვეყანას ეძახის შემთხვევით იმ ქვეყნის სამსახურში ხო არ იყო, ამიტომაც მე მინდა რომ კონდეს საშუალება, როგორც ეს ხდება ყველა ნორმალურ ევროპულ ქვეყანაში, რომ ჩემს ოპონენტებს დაუსვა შეკითხვა. იმიტომ რომ ვერ იღებენ ისეთი, მე უყურებ, ვაკვირდები ეთერებს და მათ ამ შეკითხვებს თავიანთ მომხრე ტელევიზიებში არავინ არ უსვამს. მაგრამ იმ ფორმას და მეთოდზე, რომელზეც თქვენ საუბრობთ, დაჯგუფების სჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები, იმიტომ რომ მე აღნიშნე უკვე ორჯერ და მესამეჯერაც გიდასტურებთ, რომ ნამდვილად ეს არის იმ მახინჯი პოლიტიკური სისტემის შედეგი, რომელიც შექმნა მიხეილ სააკაშვილმა და უცვლელად გადმოიღო ეს სისტემა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმში. ზოგადად, რადგან შეთავაზებებს და სატელევიზიო ფორმატებზე ვსაუბრობთ, ზოგადად მედია გარემოც რომ შეაფასოთ ამ წინა საარჩევნოთ, როგორი არის და რით გასხოვდება ის წინა არჩევნებისგან. მე ვფიქრობ, რომ არის ცუდი მედია გარემო, იმიტომ რომ არის გამოყოფილი სამი კანდიდატი, ზურაბიშვილი, ვაშაძე, ბაქრაძე, რომელსაც ქართული მედია არის ზედ გადაყოლილი და დარჩენი კანდიდატები ვართ იგნორირებულები. ეს ჩანს სტატისტიკითაც, ჩვენც გავაკეთეთ და ერთი კვირის წინ გამოვაქვეყნეთ ეს მონაცემები, გადავეცით სხვა შორის ევროპულ დამკვირვებლებსაც. მე მგონია, რომ აპირებს რომელიღაცა არასამთავრობო ორგანიზაცია რაღაცა გრანტის ფარგლებში ასევე ჩაატაროს ეს კვლევა. მე პირადად მინდა გითხრათ, რომ ვატარებ დავით ბაქრაძეზე მეც შეხვედრებს. სალომე ზურაბიშვილზე მეც შეხვედრებს. ჩემ შეხვედრებს ესწრება უფრო მეტი ადამიანი, ვიდრე სალომე ზურაბიშვილთან. მაგრამ ეხლა ტელევიზიას ვინც უყურებს ხალხი, მეკითხებიან ქუჩაში და კახა როდის აპირებ კამპანიის დაწყებას.
აი ეს არის ფაქტი და შემიძლია კონკრეტული დღეები დაგისახელოთ და კონკრეტული შეხვედრები და აქციები, რომელიც ჩავატარე ყველა არხს, არათუ შევატყობინე და არათუ ანონსებს უგზავნით. მინდა გითხრათ ეხლა აგერ ჩემი გაჭირვებაც მოუყვე ქართულ ტელემაყურებელს. მე თვითონ დამყავს ჩემი კამერა დისკებზე ვწერ ჩემს მიერ ესე იგი ჩატარებულ შეხვედრებს და 8 თუ 9 არხზე მე თვითონ ვარიგებ. აი ამ დღეში ვარ და ბაქრაძე სადღაც გაიქცევა 3 კაც შეხვდება და 14 არხი დასდევს კუჩში. არათანაბარ პირობებში ვართ. მედია და ფინანსები არის არათანაბრად გადანაწილებული კანდიდატები. ჩვენ მიმართ ამ პრეტენზიას მე მაინც ვერ მივიღებდი, იმიტომ რომ ყოველდღე როგორ თავარ გამოშვებებში აქტიურად შუქდება ყველა კანდიდატის. მინდა მადლობა გადაგიხადოთ, რომ უსვებით რომ საერთოდ არ მაჩვენებენ აგერ და ასევე გითმობთ ეთერსაც და დღეს სამი კონკრეტული ფორმატით შემოთავაზეთ. ტელეკომპანია იმედს და მაესტროს ნამდვილად ჯობი ხარ. რატო არ უნდა დავაკონკრეტო? აუ პირიქით უნდა ვთქვა. სირცხვილია რომ ჯოზეფ კეის პირობებში ტელეკომპანია იმედი იყო უფრო დაბალანსებული, ვიდრე რაც პატრიკაციშვილებს დაუბრუნდა. სირცხვილი არ არის რომ ბადრის კვლელები დილიდან საღამომდე ლაივში არიან გაკვეხებული იმედის ეთერში და მე ვარ დაბლოკილი. ამისი არც ხვენია? ამ პატრიკაციშვილის ოჯახს ან ამ არხის მენეჯმენტი არ არიან ბადრის მკვლელებს აშუქებენ დილიდან საღამომდე ბოკერიას ეთმობა 2 საათი პირდაპირ ეთერში და კახა კუკავა არის აკრძალული. ჩემი კლიპები არ გაუშვეს თამთა. ჩემი კლიპები აი ეს მაინც ოფიციალური დრო არის. ჩემი კლიპები რომელიც თქვენ ეთერშიც გადის, სხვა ეთერებშიც გადის და ყველა არხზე გადის, რომელსაც ეს ევალება, ტელეკომპანია იმედმა და ტელეკომპანია მაესტრომ რომლის დაცვაშიც წლები გავატარე და ტელეკომპანია იმედის იმაში რომ ვიყავი ფოიეში ტყვიაფრქვევი მქონდა კეფაზე მობჯენილი სააკაშვილის დროს 7 ნოემბერზე სპეცნაზელისგან ტელეკომპანია იმედი და მაესტრომ ბლოკავს. სირცხვილი მათ, სირცხვილი პატრიკაციშვილების ოჯახს გაცვალეს თავიანთი მიცვალებული რუსთავის ბოლოს შეკითხვა და დავასრულოთ ზოგადად წინა საარჩევნო ფონს როგორ შეაფასებდით და ხომ არ ფიქრობთ რომ გამოკვეთილი არის ორი მთავარი მეტოქე? რომელი ორი მთავარი მეტოქე? გულისხმობ სალომე ზურაბიშვილს და გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს, თუნდაც იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რომლებიც გუშინ არანაირად არ არის ასე. მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნებში გვაქვს 4 კანდიდატს შანსი რომ მოხვდეთ მეორე ტურში. მე გრიგოლ ვაშაძეს, დავით ბაქრაძეს და სალომე ზურაბიშვილს. ამ სამ კანდიდატს ჩემთან შედარებით აქვს ერთადერთი უპირატესობა ფული. ჰიპოთეტურად რო წარმოვიდგინოთ, რომ მაგალითად მე ზურაბიშვილს, ვაშაძეს და ბაქრაძეს გვაქვს ყველას 9 მილიონი ჩვენ საარჩევნო ფონდში, ყველას მოუგებდი პირველივე ტურში. ანუ მეორე ტურს არ გამორიცხავთ და ფიქრობთ რომ იქნება? მე ვფიქრობ რომ მეორე ტურის ალბათობა არის ძალიან მაღალი, თუმცა მე ვიცი პირდაპირ რასაც ვიძინა ივანიშვილი აკეთებს. მას აქვს არა სალომე ზურაბიშვილის იმედი, ივანიშვილის გაგზავნილი ფულიანი ჩემოდნით ემისრები დადიან ყველა პარტიის ეთერში და მინდა გავაფრთხილო ქართული საზოგადოება. ვაშაძეც გაიყიდება, ბაქრაძეც გაიყიდება და როგორც ყოველთვის ყველა არჩევნების შემდეგ მარტო მე დავრბივარ ხოლმე და მარტო ესე იგი ჩვენ ვაპროტესტებთ საარჩევნო არჩევნების შედეგებს, ისე მოგვიწევს და 29 ოქტომბერს ყველანი რუსთაველის გამზირზე უნდა შევიკრიბოთ და დავიცვათ ჩვენი არჩევანი. იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი და დავით ბაქრაძე თუ დაგვიტოვეს მეორე ტურში, ეს ნიშნავს დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოების დასასრულს და მოუწოდებ ქართულ ხალხს რომ დროზე ჩახედოს ამ რეალობას თვალებში. კახა კუკავა პრეზიდენტობის კანდიდატი საუბრობდა ჩვენს ეთერში და ახლა გვერდება პირველი არხის გენერალური დირექტორის მოადგილე თინათინ ბერძენიშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით თამთა. თიკო და დავიწყოთ პირველი შეკითხვით. კიდევ ერთხელ მაყურებელს კარგად რომ ავუხსნათ ის სამი შეთავაზება, რომელიც დღეს მიიღო ჩვენი ტელევიზიისგან არჩევნებში მონაწილე სუბიექტებმა კვალიფიციურმა და არაკვალიფიციურმა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვფიქრობ, აი უკვე გამოიკვეთა, რომ დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო და რაც მთავარია ცალსახად პოზიტიური, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრ რამეზე შევთანხმდით თვითონ კანდიდატებთან და მათ წარმომადგენლებთან ერთად. მაყურებელსაც რომ აუხსნათ, რაზე ვსაუბრობთ, უფრო კონკრეტულად, უკვე ხვალიდან მოამბის ეთერში 9 საათიან მოამბეში 21 საათსა და 30 წუთზე დაიწყება თითეული კანდიდატის 10 წუთიანი პირდაპირ ეთერი, რაც გულისხმობს იმას, რომ 25-ვე კანდიდატი ჩვენ ამ შემთხვევაში თქვენ ისაუბრეთ სიტყვა ტექნიკურ კანდიდატზე, თუმცა შევთანხმდეთ, რომ ასეთი კანდიდატი საარჩევნო კომისია არ ცნობს კანონით, ამიტომ არის 25 კანდიდატი. დღეს გქონდა ეთერში ვხედავთ წილის 9, ჩვენ განსაზღვრეთ 1-დან 25-მდე როგორი რიგითობით დაეთმობათ ჩვენი ეთერი ამ კანდიდატებს, ან უკვე ხვალიდან მოამბის ეთერში, ისევ და ისევ ვიტყვით 9 საათსა და 30 წუთზე შევძლებთ ვიხილოთ თითეული კანდიდატი 10 წუთი და მოვისმინოთ მათი პროგრამა. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია
მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის იცნობდნენ ამ კანდიდატებს, იცოდნენ ისინი ვინ არიან, რა პროგრამა აქვს და რას თავაზობენ ამ მომრჩეველს. ასევე მნიშვნელოვანია მეორე ფორმატი და აქაც ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც კანონი ჩვენ გვალდებულებს ვაწარმოოთ დებატები კვალიფიციური სუბიექტებისთვის, მაგრამ ვინაიდან ჩვენს ქვეყანაში ახლა არაკვალიფიციური სუბიექტებიც საკმაოდ მრავლად არიან და სხვათა შორის დღესაც ისმეოდა შეკითხვა თვითონ კანდიდატებს შორის ვინ არის კვალიფიციური და არაკვალიფიციური და როგორ ენიჭებათ მათ ეს ასე ვთქვათ კვალიფიცირება, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ არაკვალიფიციური სუბიექტებისთვისაც ისეთივე დებატები ვაწარმოოთ, როგორც სხვა დანარჩენისთვის, თუმცა რადგან კანონი გავალდებულებს კვალიფიციური სუბიექტების გამოყოფას და ეს კვალიფიციური სუბიექტი არის 16, ჩვენ გავყავით ის ორ ნაწილად, იქნება 8 და 8 სუბიექტი და გვექნება ორი დებატი, ესე იგი არჩევნების ბოლო ორ კვირაში, ხოლო მანამდე კიდევ ერთი კვირით ადრე უკვე არაკვალიფიციურ 9 სუბიექტს დაუთმობთ ეთერს და გვექნება მათი დებატები. თუმცა აქვე დღეს არაერთხელ გაჟღერდა ჩვენი მესამე შეთავაზება, რომელიც ვფიქრობ ასევე ძალიან საინტერესოა, მაგალითად ისმის შეკითხვა თუ რომელიმე პარტიის წარმომადგენელს ან რომელიმე სუბიექტს უნდა ცალსახად რომელიმე კანდიდატთან დაპირისპირება კი ბატონო ჩვენ მოეწონათ ჩვენი რესპონდენტების განცხადებების მიხედვით ეს შეთავაზება და ჩვენ გავითვალისწინეთ ყველაფერი, რადგან გამოცდილება გვაქვს უკვე ასე ვთქვათ მიღებული. სწორედ ჩვენი შეთავაზება მდგომარეობს შემდგომში, მაგალითისთვის თუ ერთი პარტიის წარმომადგენელი კანდიდატი გადაწყვეტს მეორე კანდიდატი გამოიწვიოს ცხადია ფორმალურად, თუმცა ეს ამაზეც შევთანხმდით, შეიძლება იყოს წერილობით, სატელევიზიო ეთერით, აი უკვე კანდიდატმა ისარგებლა ამ ჩვენი სატელევიზიო ეთერით და მიიღებს მოწინააღმდეგე პარტიისგან დასტურს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირველი არხი ვერ აიღებს თავის თავზე იმის ვალდებულებას, რომ აიძულოს რომელიმე კანდიდატი მოვიდეს ეთერში. რაოდენობის მხრივ ხომ არ იქნება შეზღუდვა, მაგალითად შეიძლება მოინდომონ 5 ან მეტი კანდიდატთან ერთად საუბარი. ცხადია, ჩვენ გვაქვს ჩვენი მოსაზრება, ზოგადად ვფიქრობთ, რომ დებატები კანდიდატების შორის შეიძლება ყველაზე საინტერესო სატელევიზიო დებატი იყოს 2, რადგან მაყურებელს ჰქონდეს საშუალება 2 ადამიანის ასე ვთქვათ დაპირისპირების მოსმენა განსხვავებული აზრის, თუმცა ეს შეიძლება თეორიულად იყოს 3 ან 4. ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, შევჯერდებით თავად კანდიდატებთან, დღევანდელმა დღემაც გვაჩვენა, რომ საუბარი, ღიაობა და ასე ვთქვათ კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ დასრულდა ვფიქრობ ეს შეხვედრა წარმატებით. ამიტომ აი გავაგრძელებ ამ აზრს, რომ როდესაც ერთი კანდიდატი გამოიწვევს მეორეს და მივიღებთ ორივესგან დასტურს, ჩვენი ასე ვთქვათ ეთერი არის ღია, ჩვენ ყოველ მათგანს დავპატიჟებთ ჩვენთან ეთერში და რამდენ საშუალებასაც მოგწევს სატელევიზიო ეთერი და ასეთი სატელევიზიო ეთერი გვაქვს ბევრი გვერდწმუნეთ, მზად ვართ, რომ უმასპინძლოთ კანდიდატებს. მათ შორის კვალიფიციური შეუძლია გამოიწვიოს არაკვალიფიციური და პირიქით. იმისთვის რომ არ მოხდეს ასე ვთქვათ სეგრეგაცია და დისკრიმინაციაში არ დაგვდონ ბრალი, ძალიან ისე პოზიტიურად რომ შევხედოთ, პრინციპში ძალიან სწორედ მივიდა ჩვენი შეთავაზება ადრესატამდე და უკვე რამდენიმე განცხადება გვიდევს მაგალითად დებატებში მონაწილეობის მსურველების. თიკო, მინდა კიდევ ერთი თემა შევეხოთ, რომელმაც დღეს ასევე გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა და ჩვენ მოვისმინეთ რეპორტაჟშიც ეს განცხადებები გულისხმობ სალომე ზურაბიშვილის მიმართ განსაკუთრებული ინტერესი იყო, ბუნებრივად და სურდათ, რომ სწორედ მასთან ერთად მოხვედრილიყვნენ დებატებში, როგორც მმართველი გუნდის მხრიდან მხარდაჭერილ პრეზიდენტობის დამოუკიდებელ კანდიდატთან. თუმცა ის მოხდა დებატების მესამე რაუნდში, გულისხმობ არაკვალიფიციურ სუბიექტებს, რადგან ის თავადაც არის არაკვალიფიციური სუბიექტი. მაგრამ გამოითქვა პრეტენზია და შენიშვნა არჩევნებში მონაწილე სუბიექტების მხრიდან, რატომ ვერ მოხერხდა სალომე ზურაბიშვილისთვის მედიისთვის კვალიფიციური სუბიექტის სტატუსის მინიჭება. კარგად რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა შემთხვევაში ანიჭებს კონკრეტული მედია საშუალება არაკვალიფიციურ სუბიექტს მედიისთვის კვალიფიციური სუბიექტის სტატუსს და რატომ ვერ მოხერხდა თქვათ ჩვენ შემთხვევაში აი ამ სტატუსის მინიჭება სალომე ზურაბიშვილისთვის, რომ სხვა დანარჩენ კვალიფიციურ სუბიექტებს ქონოდათ მასთან ერთად დებატებში მონაწილეობის საშუალება. თამთა ეს არის ძალიან საინტერესო შეკითხვა და მნიშვნელოვანია მაყურებელს აუხსნათ, რატომ მოხდა ასე და როგორ ხდება საერთოდ ზოგადად დებატებში მონაწილეობის მიღება. ამ შემთხვევაში ჩვენ იმისთვის რომ არაკვალიფიციური სუბიექტი გვეცნოდა კვალიფიციურებში, ასე ვთქვათ, დაგვეყენებინა დებატებში, ამისთვის უნდა ყოფილიყო კვლევა, ან ჩვენ გვეწარმოებინა ეს კვლევა, ან როგორც იცით, კანონი არის საკმაოდ გამკაცრებული, ამაზე არაერთხელ ისაუბრა მარეგულებელმა კომისიამ, ჩვენ უნდა ვალიდურობა კვლევის ვცნოთ, რაც არის ეხლა ტექნიკურად რო ავხსნათ, რასთან არის დაკავშირებული. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რეგისტრირებული კანდიდატების სია ჩვენ გავიგეთ მხოლოდ ორ შაბათს,
მთელმა ქვეყანამ. ამიტომ როგორც წარმოგიდგენიათ 25 დღის განმავლობაში, რომ ჩვენ ჩავატაროთ, ეს არის რაოდენობრივ კვლევაზე საუბარი, მაყურებელს რო უთხრათ, დაახლოებით 3000 ადამიანზე 3000 ადამიანი მაინც უნდა იყოს გამოკითხული საქართველოში, რომ კვლევა იყოს ვალიდური. პირველი არხი ვერაზროს ვერ აიღებს თავის თავზე იმ ვალდებულებას, რომ მაგალითად ონლაინ გამოკითხვა აწარმოოს და ამას დაეყნოს და დაარქვას კვლევა, თუმცა ეს გამოცდილება საქართველოში და ეს პრაქტიკა არის, თუმცა არა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მივდივართ კვლევის გზით, ამას სჭირდება გარკვეული დრო, მინიმუმ 2-3 თვე, რისი დროც ახლა უბრალოდ არ გვაქვს, ხოლო იმ საეჭვო კვლევებს ან სხვის მიერ ჩატარებულ კვლევების გადამოწმებასაც სჭირდება საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს თემა საერთოდ უნდა გამოურიცხოთ ამ ეტაპზე. სწორედ ამიტომ იმისთვის, რომ არაკვალიფიციური და კვალიფიციური სუბიექტები ყოლოდა ეთერში და არ ყოფილიყო დაუშვათ არანაირი შეკითხვა არ გამხდარიყო საჭირო, ამიტომ ეს ფორმატიანი ეთერი მოვიფიქრე და ვფიქრობთ სამივე დებატით, ანუ მათ შორის მაწუთიანი საეთერო დროით, რომელსაც უთმობთ ყველა კანდიდატს, აბსოლუტურად მოვიცავთ ყველას და კიდევ ერთხელ გავიმეოროთ მაყურებლისთვის კიდევ უფრო მეტად, რომ იმ კანდიდატს, რომელსაც სურვილი ექნება, რომ გამოიწვიოს და დადგეს ეთერში მაგალითად დაპირისპირებულ კანდიდატთან ან იმ კანდიდატთან, ვისთანაც აქ 100 სხვადასხვაობა ისაუბრეს პარტიის წარმომადგენლებმა და კანდიდატმა მათ შორის, რომ კონკრეტულად იციან, ვისთან აქვთ ასე ვთქვათ სადებატო, ჩვენ მზად ვართ დავუთმოთ ეთერი და გავმართოთ დებატები, საინტერესო დებატები, მათ შორის თემატური დებატები, ამაზეც ვისაუბრეთ დღეს, როდესაც ორი კანდიდატი ერთმანეთს ესაუბრება იმ აქტუალურ და მწვავე თემაზე, რომელიც სწორედ მათთვის არის არჩეული. აქვე ერთი მინდა დავამატო, ჩვენ ასევე იცით, რომ დიდ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენს ონლაინ პლატფორმას, ჩვენ დავიწყეთ უკვე და შევქმნით ცალკე გვერდი, რომელიც იქნება გაიცანი პრეზიდენტობის კანდიდატი, რაც გულისხმობს იმას, რომ გვექნება სრული ინფორმაცია კანდიდატის შესახებ, რადგანაც ბუნებრივია, რომ 25 კანდიდატია და 25-ვე კანდიდატი ხშირად ჟურნალისტებმაც არ ვიცით ხოლმე, ძალიან ესეთი წვრილად ასე ვთქვათ მათ შესახებ, ამიტომ ეს ჩვენი ვებ გვერდი შესთავაზებს ამ ინფორმაციას სრულად და ასევე მნიშვნელოვანი იქნება, რომ iterაციულად გამოგვიგზავნონ შეკითხვები, შეკითხვები, რომლებიც მაყურებელს ან ონლაინ მოხმარებელს აინტერესებს, მაგალითად დაუსვას რომელიმე კანდიდატზე, ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ეს კითხვები ინტეგრირებული იყოს ჩვენს ეთერში, თქვენს გადაცემაში, მოამბეში და შემდეგ უკვე დებატებში. და აი ამ სწორედ ამ გამოწვევასთან დაკავშირებულ დებატების ფორმატზე მინდა კითხოთ, რაიმე ვადა ექნებათ თუ არა დაწესებული კანდიდატებს, რომ შემდეგ მოესწროს შესაბამისი ფორმატის უზრუნველყოფა? კი ბატონო, დღეს ვისაუბრეთ, რომ ზუსტად 10 დღის ვადას ასე ვთქვათ, ვთავაზობთ ყველა კანდიდატს იმისთვის, რომ მაგალითად აწარმოოს მოლაპარაკება სხვა პარტიასთან, მივიღოთ დასტური, ნებისმიერი ფორმით მივიღებთ ამ დასტურს და შემდეგ უკვე გადავალთ ფორმატზე. აქვე აუცილებლად მინდა ვთქვა, რომ უკვე ხვალ თითოეულ კანდიდატს გადაეგზავნება ჩვენს მიერ შეთავაზებული ფორმატი და უკვე პარასკევს კვირის ბოლოს ვაპირებთ შეხვედრას კვალიფიციურ სუბიექტებთან იმისთვის, რომ დავიწყოთ ფორმატის განხილვას, იმიტომ რომ ნამდვილად გვინდა, ახსენა ბატონმა იაგომ თუ არ ვწდები, რომ ნამდვილად არის ჩვენი მხრიდან მცდელობა, რომ ეს არ იყოს ფორმალობა, ეს იყოს ნამდვილად ასე ვთქვათ საინტერესო დებატი, სწორედ ამისთვის პარასკევს შევხვდებით ყველა კანდიდატს, მოვისმენთ მათ მოსაზრებებსაც, როგორი შეიძლება იყოს ეს დებატი, რომ იყოს თან კონსტრუქციული, საინტერესო და მაყურებლისთვის გასაგები, ამიტომ პროცესი წინ არის, ჩვენ ეს პროცესი დღეს დავიწყეთ და ვფიქრობ, რომ პირველი არხი უკვე ხვალიდან, აი წინასაარჩევნო ციებ-ცხელება შესთავაზებს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, იმედია, რომ ყველა მაქსიმალურად გამოიყენებს ყველა კანდიდატი შეთავაზებულ საეთერო დროს და ასევე გამოყენებული იქნება ის ფორმატი, რომელიც გულისხმობს დებატებში კანდიდატების მხრიდან ერთმანეთის გამოწვევას. თინათინ ბერძენიშვილი, პირველი არხის გენერალური დირექტორის მოადგილე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს, ამით მოამბე დღის თემა დასრულებულია, მშვიდობებით ხვალამდე.